ვრჩეულდებო მეგობრებო, უკვე ცხოველების მხარდასაჭერი აქცია და მინდა რომ მოგახსენოთ, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ ადამიანს არ აქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როდის და როგორ ტარდება ხოლმე ეს აქციები და ამასთან დაკავშირებით მინდა რომ ადევნოთ სიახლეებს თვალი. ანუ ეს არ არის სირცხვილი, რომ ხანდახან არ იყო ინფორმირებული იმასთან დაკავშირებით, თუ სად და როდის ტარდება აქცია. უბრალოდ არსებობს ამის ყველანაირი რესურსი, რომ შეწყდეს ეს ცხოველების ხოცვა, ჟლეტვა და ეს უბედურება, რაც მიმდინარეობს. აი ეს რაოდენობა, რასაც თქვენ ხედავთ, ბევრი ადამიანია, ვერ ვიტყვი, რომ ცოტა ადამიანია, მაგრამ ეს რაოდენობა, რაც არის, არ ასახავს რეალურად ცხოველთა მოყვარულების რეალურ რაოდენობას. ამიტომ მეტი ჩართულობის გარეშე ფიზიკურად წარმოუდგენელია და შეუძლებელია იმ ცვლილების მიღება, რომელიც ყველა ჩვენგანს ეხება და არა მხოლოდ ცხოველთა მოყვარულებს. არის საქმე პრობლემებზე საუბარი, რაც რეალურად რაც შეიძლება გამოიწვიოს ცხოველების ასე დაუსრულებელმა და უპასუხისმგებლო ხოცვა-ჟლეტვამ, რომელიც შეეხება აუცილებლად შეეხება ყველა ადამიანს, მათ შორის ცხოველთმოძღვრეებსაც.